აფხაზეთიდან დევნილი ფირუზი ლობჟენი და მისი ქალიშვილი სულ ცოტა ხანში დანგრეულ შენობაში გამოყოფილი ორი ოთახიდან ახალ სახლში გადავა, რომელიც ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატის ელისო ჩაფიძის ძალისხმევით 7000 ლარად იქნა შეძენილი. ოჩამჩირის რაიონის სოფელ კვიტიულიდან ლტოლვილ ფირუზ ლობჟანიას და მის 16 წლის ქალიშვილს 1996 წლის შემდეგ სოფ.სოჩხეთში უკიდურესად ცუდ პირობებში უწევ ცხოვრება. რომ არა მცირე ზამთარი, ალბათ ჭერი თავზე ჩამოინგრეოდათ. თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ ოჯახი წვიმისაგან არ არის დაცული და წვიმის წამოსვლის შემთხვევაში, როგორც გარეთ, ისე სახლშიდაც წვიმს. სახლი პირობითად, თორემ სახლს ძნელად თუ უწოდებთ ავარიულ მდგომარეობაში მყოფ შენობას. ახლა და ქარმა სახურავი აიქ და წინ კარებთან წყალი ჩამოდის წვიმა. როგორც გარეთ, ისე რაში წვიმზა ვართ ასე მდგომარეობა. ისე არ გიშინოდათ ასეთ პირობებში ცხოვრება? აი, აუქნა ხაში შეიძლება შინოდა, მაგრამ მიმეჩია. კაცი ყველაფერზე ჩვევა. მე საშუალება არ მქონდა რომ რამე იმას იქიდან არაფერი აბსოლუტურად რაც მეცვა აი მითი წამოვედი რომ რამე გამეკეთებია და რომ რამე მეყიდა. და რა ვიცი. ბევრჯერ მიუმართე, ბევრჯერ განცხადებას დამაწერეს, კი დღეს ხვალ ამ თვეში, იმ თვეში, მაგრამ არაფერი დახმარება არ იყო. მიუხედავად ფირუზი ლობჟანიას არაერთი თხოვნის და დახმარება გაეწია და ყურადღება მიექციათ მისთვის ყურად არავის უღია, გარდა მეზობლებისა, რომელთა დახმარებითაც წლების მანძილზე თავი გაიტანა. მათი ერთადერთი შემოსავალი სოციალური დახმარების 54 ლარია, რომლითაც დედაშვილს თვიდან თვემდე თავი გააქვს. უკიდურეს გაჭირვებაში მყოფ ფირუზი ლობჟანია სხვა პრობლემებიც თავს დაატყდა. დედა აფხაზეთში მოუკლეს, ორი მცირეწლოვანი შვილი უსახსრობის გამო გარდაეცვალა. 3 წლის ყავდა გოგონა ქმარს რომ გაშორდა და მას შემდეგ ბავშვის ამბავიც აღარ უკითხავს. ამ მდგომარეობაში ვართ, დახმარება საერთოდ არაფერი, თუ მეზობლები და თუ ასე მომაქცევენ ყურადღებას თუ არა, თავრობიდან არაფერი. არც უკითხია, ჩამოსულა რა გინდა, რა გჭირდება. ბევრჯერ დახმარებების ყოფილა, არ მიგვიღი, არ გოუგებებიათ. რა ვიცი, თუ მეზობლები მეხმარებიან და თუ ვისაც რამე აქვს, მაწვდნენ თვითონ მეზობლები. ორი დაღუპული მყავს, ორი შვილი, პატარები, ძან პატარები. ვერ მივხედე. იმებს ხელოვნური კვება უნდა და მე იმდენი საშუალება არ მქონდა, რომ ისინი ხელოვნური კვებეთი გამეზარდა და მომიკვდნენ ამით. გასული წლის წინასაარჩევნო კამპანიის მსვლელობისას ლობჟანიების ოჯახი ელისო ჩაფიძე მოინახულა და მათ დახმარებას დაპირდა. რაც რამდენიმე თვეში შეასრულა კიდეც. დეპუტატმა თხოვნა ლტოლვილთა კომიტეტში გაგზავნა, საიდანაც 6000 ლარი გამოყვეს. 1000 კი მუნიციპალიტეტის გამგებელმა საკრებულოს თავმჯდომარემ და სოფლის რწმუნებულმა შეაგროვეს და 7000 ლარად ახალი საცხოვრებელი სახლი ჰექტრამდე მიწის ფართობით შრომისმოყვარე დედაშვილს სოჩხეთშივე შეუწინეს. ქალბატონმა ელისომ მოიყვანა ჩვენი გამგებელი ტყიბულისი. შეშა მომიტანეს, ამ ზამთარში არ გამჭირვებია შეშაზე წვალება და რაც კი ჯიბეში შასრულება ქონდა, ბავშვი ჩაუდვა ხელში და რა ვიცი რა, ძალიან დიდი ყურადღება და ძალიან იგი. ისე შევეცადეთ, რომ რა ვიცი, მე მგონი ძალიან განიცადეს და ასე. ახლა შემპირნენ კიდე ერთდროულ 200 ლარიან დახმარებას, რა ვარც იგი იქნებაო, განცხადებები და დამაწერია თვითონ ბატონმა ჩუბინიძემ და უკვე სახლით შემიძინეს, რა ვიცი, ცოტა დახმარებაც იმასქეს და დიდი მადლობელი ვარ ძალიან, რომ ისე ყურადღება მაინც მომაქცეს, რომ ვარსებობდით და ვიყავით აქ ლტოლვილად. მართალია, ახალსახლში ჯერ ცხოვრებისათვის იდეალური პირობები არ არის, მაგრამ სოფლის რწმუნებული გეგმავს ახლად ნაკეთი სახლის შეარემონტოს და შრომას მოწყურებულ დედაშვილს პირუტყვისა და ფრინველის შეძენაშიც დაეხმაროს. მეცეს და უნდა დამუშავებისთვის დავეხმარებით აუცილებლად. რაღაცა ღორის, ქათმების შეძენაში დავეხმარებით. ამის პატარა შერემონტებაში არის გვაქვს კიდე რაღაც პატარ-პატარა საშუალება. რაღაც ობიექტის ბიდან აი ცემენტი იქნება რაღაცები და დავეხმარებით იქითაც და მეყმაყოფილი ვარ მაგალითად ტელისოს და ჩუბინიძეს. ეს ახალი შეძენილი სახლი ეზითა ბატონმა ვანო გუჯეჯიანმა გვერდში ამოუდგა ელისო ჩაფიძე და ბატონი ჩუბინიძეს. ესენი რო არა, მე მგონი კიდე იმ ძველ სახლში ვოდი ახლა ცოტა ეზომა ყურძენიც მაგ და დავამუშავებ ცოტა ზმოული და ჩემ შულს ექნება რაც ხარაც ხე საჭმელი საარსებო წყალ მანამდე გადმოვარ უფრო იმათ შეგხვდებით რა ქვია.